სახელმწიფო ministri diasporis საკითხებში რუსეთში მყოფი ქართველი ბიზნესმენის ალექსანდრე ებრალიძის მიერ ორგანიზებულ დიასპორების ფორუმს პუტინის ახალ სტრატეგიულ გეგმას უწოდებს. საქართველოს ხელისუფლება დარწმუნებულია, რომ ებრალიძის ფორუმს ქართული დიასპორები არ დაესწრებიან. განაზრახი რუსული სპეცსამსახურების არის, რომ წარმოაჩინონ ეს შეკრება თითქოს და არსებობს გარკვეული პოლიტიკური ძალა, რომელიც უპირისპირდება ქართულ ხელისუფლებას. თავაზობენ საზღვარგარეთ ცხოვრებ ქართველებს ყველა ხარჯის ანაზღაურებას, მგზავრობის ანაზღაურებას სანქტ-პეტერბურგში. სახელმწიფო მინისტრის ამოსაზრებას იზიარებს თურქეთში ქართული დიასპორის ხელმძღვანელიც. ბარეთინ ჩილოღლუ ამბობს, რომ ოკუპანტი სახელმწიფოს ტერიტორიაზე საქართველოსთვის სასიკეთო საკითხების გადაწყვეტა შეუძლებელია. ღიად ვიტყვი, რომ ეს არის საქართველოს წინ პირდაპირ დანაშაული. Კიდე ღიად ვიტყვი, რომ არ მოევიდები ამ სიტყვას, ეს არის ღალატი. თავიდან თუ არ ვიცი რა მოყვება ამას და თან დიდი ეჭვებით ვუყურებ იმ ადამიანს, ვინც ატარებს, არ შეიძლება რომ მონაწილეობა თვითონ მივიღო და არ შეიძლება რომ მართლაც ქართველმაც მიიღოს. საქართველოს მსოფლიო ხალხთა კონგრესის თბილისის ფილიალის ხელმძღვანელი ებრალიძის მიმართ გამოთქმულ ბრალდებებს აბსურდულს უწოდებს. ნანა ჯაფარიძე ჭყოიძის მტკიცებით კონგრესი მხოლოდ საქართველოს სასიკეთო საქმეებზე იკრიბება. თქვენ ონლაინში ნახავთ ამ გადაცემას, დარწმუნდებით რომ ის კატეგორია, რომელიც იქნიტის, ნამდვილად არ არის მოსყიდული. პეტერბურგში კონგრესს შესაძლოა ქართული ოპოზიციის წარმომადგენლებიც დაესწრონ. რუსეთში წასასვლელად კობა დავითაშვილი ემზადება. ხალხის პარტიის ლიდერი ქართულ დიასპორასთან შესახვედრად კონკრეტული წინადადებებით მიდის. მე ვაპირებ მიმართო ქართულ დიასპორებს ორი საკითხით. პირველი, გაერთიანდნენ, იმიტომ რომ იქ რამდენიმე ჯგუფია, მათ შორის ერთი ებრალიძის, მეორე ხუბუტიას, არის კიდევ სხვა დიასპორები და ერთმანეთში კამათი როგორც ოპოზიციისთვის არ ვარგა, ისე დიასპორებისთვის არ ვარგა, ეს ერთი და მეორე. ქვეყნის გამთლიანების პროპაგანდისტი დაიყო შენი დიასპორა და ამ მოწოდებით მე ვაპირებ მიმართო ყველას. ებრალიძის მიერ ორგანიზებული კონგრესი პეტერბურგში 23 და 24 აპრილს გაიმართება. კონგრესის ორგანიზატორები დარწმუნებულები არიან, რომ საქართველოს ხელისუფლების მოწოდებების მიუხედავად, ფორუმზე დასასწრებად პეტერბურგში ქართული დიასპორის წარმომადგენლები მთელი მსოფლიოდან ჩავლენ.